საქართველოს ენერგოეფექტურობის ცენტრმა სადემონსტრაციო პროექტების განხორციელება დაიწყო. იგი ბიპის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ენერგოეფექტურობის ცენტრის წარმომადგენლები ფოთის ტუბერკულოზის საწინააღმდეგო დისპანსერს სტუმრობდნენ. მათ აღნიშნულ დაწესებულებას მზის კოლექტორი გადასცეს, რომელიც ცენტრში მათივე დახმარებით დამონტაჟდა. პროექტის მენეჯერის ლიანა ღარიბაშვილის განცხადებით, ამ მოწყობილობის საშუალებით ტუბდისპანსერი ყოველწლიურად 4300 კილოვატ-საათ ელექტროენერგიას დაღზოგავს. მისივე განცხადებით, ამ ტიპის მოწყობილობების ფართო გამოყენებით გარემოში ნახშიროჟანგის გამოყოფა შემცირდება. აქ ადამიანები ხანგრძლივად კურნალობენ ამ დაწესებულებაში, როგორც ჩვენ გავიგეთ, აქვს სტაციონარიც და იმიტომ ჩვენმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა, რომ გაამჯობისებინა პირობები ამ პაციენტებისთვის და დაგვემონტაჟებინა ცხელწყალმომარაგების სისტემა მზეზე. და ეს ყველაფერი ჩვენ მოახერხეთ ჩვენ დონორის დახმარებით. ჩვენ დონორი ამ საქმეში არის ბიპი საქართველო და ამ ორგანიზაციის დახმარებით ჩვენ ვახორციელებთ სადემონსტრაციო პროექტებს მთელ საქართველოს მასშტაბით და ეს არის ერთ-ერთი პროექტი. ძალიან გაგვახარეს, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია რამოდენიმე კუთხით. პაციენტები, რომელიც ხანძლივად არიან ჩვენთან, მიეცათ იმის საშუალება, რომ აი ყოველგვარი დანახარჯების გარეშე ქონდეს თბილი წყალი მთელი დღის განმავლობაში. თქვენ ნახეთ, რომ ეს დამონტაჟებულია სველ წერტილებში, დამონტაჟებულია სამზარეულოში და ჩვენთვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ხალხმა ყოველგვარი ჩვენი ჩართულობის გარეშე მოქცა ეს და ეს მოგვცემს საშუალებას, რომ გარკვეულწილად ჩვენ ხარჯოთ ქონდეს ცხელი წყალი ყოველგვარი დანახარჯის გარეშე. ენერგოეფექტურობის ცენტრი 1998 წელს დაფუძნდა. 2009 წლიდან კი მათ საქართველოს თემებისთვის ენერგოავტობუსის პროექტი განახორციელეს. სამწლიანი პროექტი ბიპისა და USAID-ის დაფინანსებით განხორციელდა.